გამარჯობა, გამარჯობა პატივცემულო მეგობრებო, გამარჯობა მაყურებელო და გამარჯობა მებრძოლებო, როგორ ხარ დღეს? მოგესალმებით გამას ოფიციალურ აწონვების ცერემონიაზე და face to face-ზე. მაშასე ჩვენ გველის წინ 10 უსასტიკესი ბრძოლა. და დავიწყებთ ბევრი დებიუტანტი გველის სამქარდზე, თუმცა ასევე ბევრი ჩვენთვის უკვე ცნობილი და საყვარელი მებრძოლი. მაგარი ამბავი მაქვს, მეგობრებო. როგორც ყოველთვის ჩვენს ღონისძიებას ყავს მხარდამჭერები, უპირველეს ყოვლისა ეს ხართ თქვენ, ჩვენი მაყურებლები. დიდი მადლობა ყველას, ვინც მობრძანდით დღეს, ვინც მოხვალთ ბრძოლებზე და ვინც თვალს გვადევნებთ გამა FC წერტილი TV-ზე. აპლოდისმენტები გამას მაყურებელს. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ყველას, ვისაც გაქვთ ჩვენი არხები გამოწერილი. YouTube იქნება, TikTok, Facebook თუ Instagram-ი, ყველას გაფასებთ, ყველა გვიყვარხართ და მადლობა თქვენ. ეს აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ თქვენია, მეგობრებო. რა თქმა უნდა, კიდე გთხოვთ აპლოდისმენტები დაუთმოთ ჩვენს გენერალურ სპონსორს, კომპანია Leaderbets. და როგორც იცით, უკვე სერიოზული მხარდამჭერები ყვანან სხვადასხვა დარგიდან Leaderbet-თან ერთად. ასეთი კომპანიები როგორც Bite Labs, Goal Oriented Fitness, ნემიროვი, ახალი ხედვა და ვიმედოვნებ, რომ ჩვენი მხარდამჭერების რაოდენობა მხოლოდ გაიზრდება. დიდი მადლობა მეგობრებო მხარდაჭერისთვის, ასეთი მაგარი ივენთი რომ გამოგვივიდა, მათ შორის დიდი თქვენი დამსახურება. კარგით, გადავიდეთ წყვილებზე. მაშასე ჩვენ ხვალინდელ ბრძოლების საღამოს გახსნის ბრძოლა 77 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ორივე მებრძოლი არის დებიუტანტი, თუმცა ვინც ადებდებთ თვალს რო თუ გამას, დიდი ალბათობით ეს ბიჭები თავს დაგამახსოვრებდნენ. მე მინდა ვიხმო პირველი მათგანი Gabro Samsiani. Terrestrial trip, come through stomping with my boots on, just to watch you freeze like the Yukon. Tell them run up, come catch the stone. Gabro გვიფიქსირებს 74 კილოგრამს და 900 გრამს. წონა ჩაბარებულია. გაბროს მეტოქე. გიორგი შველიძე. To come down now, I never could tell a lie. Opposition, I don't see none, just me and me going. გიორგი გვიფიქსირებს 76 კილოგრამს, ბოდიში 73 კილოგრამს და 600 გრამს. წონა ჩაბარებულია ასევე ზაპასით. მეგობრებო, სერიოზული ჯახი გველის ხვალ. თვალი არ დაახამხამოთ პირველი მებრძოლაზე. გიორგი შველიძე, გაბრო სამსიანი. შემდეგი ბრძოლა ჩატარდება 66 კილოგრამ წონით კატეგორიაში. და პირველი მებრძოლი, რომელიც მე მინდა ვიხმო სასორთან, ნიკა ბერსერკერ ბარსეგიანი. ნიკა გვიფიქსირებს 66 კილოგრამს და 500 გრამს. მცირე, თუმცა ლეგიტიმური დარღვევით წონა ჩაბარებულია. ნიკას მეტოქე რომა ბახა დუმბაძე. წონა ჩაბარებულია 65 კილოგრამი და 500 გრამი და გვიფიქსირა ბახამ. მაგარი გაცვლები გველის ხვალ და როგორც ამ მებრძოლებს შეფერით სისხლის ფანტანი უნდა მოგვიწყონ.
ხვალ რინგზე რომა დუმბაძე, ნიკა ბარსეგიანი მეგობრებო. შემდეგი ბრძოლა ჩატარდება 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ორივე მებრძოლი ატარებს გამას პროფესიონალურ ლიგაში დებიუტს და პირველი მათგანი გიგაური. გიგა გვიფიქსირებს 69 კილოგრამს და 400 გრამს. წონა ჩაბარებულია. გიგას მეტოქე. დავით ბუაძე. დავითი გვიფიქსირებს 70 კილოგრამს ზუსტად. წონა ჩაბარებულია. მაშასე მეგობრებო, ამ ორ ახალგაზრდა ვაშკაცს დასამტკიცებელი აქვს ბევრი რამ და გამოცდიან ერთმანეთს ხვალ გამას რინგზე. თვალი არ დაახამხამოთ, სასტიკი ბრძოლა გველის. დავით ბუაძე, გიგაური. შემდეგი ბრძოლა ჩატარდება 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში. მე მინდა ვიხმო კონსტანტინე ჩაჩანიძე. კონსტანტინე გვიფიქსირებს 69 კილოგრამს. კილოგრამიანი ზაპასით წონა ჩაბარებულია. კონსტანტინე მუშტიკრივში ატარებს დებიუტს, თუმცა ის გვინახავს ჩვენ უკვე რო თუ გამაზეს და გამა MMA-შიც. ახლა კი კონსტანტინე თავს გამოცდის მუშტიკრივში და მისი გამოცდა დავით ფირცხელავას სახით. დავითის წონა 70 კილოგრამი და 600 გრამი. დარღვევით, თუმცა ლეგიტიმური დარღვევით. წონა ჩაბარებულია. კონსტანტინ ჩაჩანიძე, დავით ფირცხელავა. შემდეგი ბრძოლა ჩატარდება 57 კილოგრამ წონით კატეგორიაში. და მე მინდა ვიხმო თედო როგავა. თედომ ჩააბარა 1 კილოგრამი დარღვევით და აისახება ეს მინუს ქულით, თუმცა თედოს დებიუტიდან თუ გავიხსენებთ, ქულებზე არ არის ორიენტირებული ეს მებრძოლი. თუმცა არც მისი მეტოქია ქულებზე ორიენტირებული. ლადო მეგრელიძე მოგვანატა თავი ამ მებრძოლმა და მიხარია რომ ხვალ ვნახავთ კიდე მის შესრულებით დარწმუნებული ვარ მაგარ ბრძოლას. წონა ჩაბარებულია, თუმცა მცირე დარღვევით 57 კილოგრამი და 200 გრამი დაგვიფიქსირა ლადომ. მაშასე მეგობრებო, სასწაული ჯახი გველის ხვალ თედო როგავა, ლადო მეგრელიძე. ეგრევე სერიოზულად ავწიოთ წონის კატეგორიაც და დარტყმების ტონაჟიც. და მე მინდა ვიხმო სასწორთან. ამ კაცმას დიდი ხანია თავი მოგვანატრა. გამას დევი გიორგი ხუბეჯაშვილი დაგვიბრუნდა გამას რინგზე. ეს ბრძოლა შედგება აბსოლუტურ წონით კატეგორიაში და გიორგი გვიფიქსირებს 120 კილოგრამს.
დევის მოწინააღმდეგე გამოცდილი მოკრივე, თუმცა მოშტიკრივში ატარებს დებიუტს რიჩარდ ბხაკაძე. I'm a threat, I'm a gamble with your life, cause you know that it's a bet. You know I ain't letting up, my foot is on your neck. Take my word for it, kiss a promise in a რიჩარდი გვიფიქსირებს 115 კილოგრამს. I'm a gamble with your life, cause you know that it's a bet. You know I ain't letting up, my foot is on your neck. Take my word. ხვალ მეგობრებო, თვალი არ დაახამხამოთ, იმიტომ რომ ატომური ტონაჟის დარტყმები გველის ხვალ. მაშასე, გიორგი, დევი, ხუბეჯაშვილი, რიჩარდ ბხაკაძე. You know that we winning, we with it, we going, we flowing again. I might just go buy a Benz, I might just blow my advance. Whoa, I did it all for the feeling, alive but I'm making a kill. შემდეგი ბრძოლა ჩატარდება 84 კილოგრამ წონით კატეგორიაში. და მე მინდა ვიხმო მერაბ თეზერდიგალ გუკასიანი. Only danger, I'm a threat. I'm a gamble with your life, cause you know that it's a bet. You know I ain't letting up, my მერაბი გვიფიქსირებს 80 კილოგრამს. წონა სერიოზული ზაპასითაა ჩაბარებული. danger, I'm a threat. It's a gamble with your life, cause you know that it's a bet. You know I მერაბის მეტოქე მამია ლაზი მემიშიში. feeling spectacular, flow so sick it's hazardous. Y'all still suck like Dracula. Sip this beat, let's back it up. And I don't care about critics, they talk. მამია გვიფიქსირებს 83 კილოგრამს და 500 გრამს. წონა ჩაბარებულია. Popping these bottles just like I'm a genie. I'm glad that you made me get all in my DNA. I'm about my chips like მაშასე მეგობრებო, ორივე მებრძოლს აქვს დასამტკიცებელი და ხვალ got the title, need a belt. შეეცდებიან რომ დაგვიმტკიცონ თავის თავს და ჩვენს, რომ სწორად ის არის უძლიერესი. მერაბ გუკასიანი, მამია მემიშიში. Next, I'm a threat. Oh yeah. Really, y'all don't know this. Y'all in danger. I'm a threat. It's a gamble with your life. შემდეგი ბრძოლა აბსოლუტურ წონით კატეგორიაში გაიმართება. და პირველი მინდა ვიხმო საბა ნარსია. I don't even know what it costs. I hit the ground then I go off. Yeah, hit the ground then I go off. Yeah, I can't take no loss. Yeah, I don't even know what it costs. Yeah, I hit the ground then I go. საბა გვიფიქსირებს 95 კილოგრამს და 500 გრამს. წონა ჩაბარებულია. It's my year. Yeah, yeah. I really feel it's my time. Think it's my. საბას მეტოქე Yeah, I really. გიგი კუპატაძე. Yeah, I really feel it's my time. Think it's my. Been ready. Used to hold myself back. My self-esteem damn patty. Gotta keep on chugging. Ran through everything in front of me. Might smoke bed in heaven. გიგიც თითქმის ანალოგიურად გვიფიქსირებს 95 კილოგრამს. წონა ჩაბარებულია მეგობრებო. Books, but I'ma learn how to fix that. Some opportunities are never come unless you paying attention. So no, I can't miss that. Moving. Dela, ne? Record, I might have to prove something. Big jumper worthy. They gon' have to retire. არ გინდათ ხვალამდე მოვიცადოთ. მაშასე ეს ბრძოლა გაიმართება აბსოლუტურ წონით კატეგორიაში და გიგი კუპატაძე რინგს გაიზიარებს საბა ნარსიასთან. Can't take no loss. Yeah, I don't even know what it costs. I hit the ground. გადავიდეთ co-main event-ზე. Take no loss. და მე მინდა ვიხმო ჩვენს სასწორთან რინგზე არაჯერ ირაკლი მახარობლიძე. I really feel it's my time. Think it's my year. Yeah, yeah. I really feel it's my time. Think it's my year. Yeah, yeah. I ირაკლიმ დაგვიფიქსირა 83 კილოგრამი. წონა კილოგრამიანი ზაპასითაა ჩაბარებული. not let them in. They gon' ირაკლის მეტოქე ნიკა heaven send this is from. გეიმბრედ ბურნუჩიანი. სამწუხაროდ ძალიან ძნელად გადაიტანა წონის კლება და ოფიციალურ ცერემონიებს ვერ დაესწრო. თუმცა დარწმუნებული ვარ ჩხუბს არ გამოტოვებს. ამიტომ ირაკლი კამერების წინ წავიფლექსაოთ. ირაკლი მახარობლიძე და ეს ბრძოლა ატარებს წინა საჩემპიონო ბრძოლის ხასიათს. Yeah, I did all that. Had to make it happen. Putting hours in my practice. And I did all that. Yeah, I can't take. და გადავიდეთ main event-ზე მეგობრებო. Hit the ground then I go off. Yeah, I can't take no loss. Yeah, მე მინდა ვიხმო hit the ground then I go off. Yeah, hit
გიორგი გეგეჭკორი I really feel it's my time, think it's my year, yeah. I really feel it's my time, think it's my year, yeah. I really feel it's my time, think it's my year. გიორგი გვიფიქსირებს 60 კილოგრამს და 900 გრამს. წონა ჩაბარებულია. და გიორგის მეტოქე ლუკა მეგრელი. Move all week, little homie, no breaks. Lighten up the streets just for the city's sake. Roll with the beast, yeah, I know his face. If you pick a team, little homie, win a place. Us be defeated, little homie, no. ზუსტად ანალოგიურად ლუკა გვიფიქსირებს 60 კილოგრამს და 900 გრამს. ორივე სპორტსმენმა წონა წარმატებით ჩააბარეს. უმაგრესი ჯახი გველის ხვალ. მაშასე ლუკა მეგრელი გიორგი გეგეჭკორი. You can leave it at the door. Meet me in the end zone. She didn't want a friend zone. Now I got a dime like woo. Me and my kinfolk get it like 10. მეგობრებო, No worries, no, no. უმაგრესი ბრძოლები გველის ხვალ. თვალი არ დაახამხამოთ. ვინც ჯერ არ გამოგიწერიათ გამატივი ან არ შეგიძენიათ ბილეთები. ეს შესაძლებლობა კიდე გაქვთ. ამიტომ აუცილებლად გამოიყენეთ ეს მომენტი და დატკბით ხვალინდელი საღამოთი ჩვენთან ერთად. გამატივის მაყურებელს კი გეტყვით რომ სულ მალე დავიწყებთ გრეპლინგს და გამას ვიკენდი ჩათვალე დაიწყო. ამიტომ თვალი არ დაახამხამოთ და ვიჩხუბოთ ბიჭო! გამა! When I gritted up the throat, you know it's street light season.